მოგესალმებით, კიდევ ერთი სუნამოთი მოვედი თქვენთან. ეს იმიტომ, რომ არ ვიცი თქვენთვის რო არ გამემხილა, თქვენთვის რო არ გამეზიარებია, იმიტომ რომ ქუჩაში რო გავივლი, ყველა მეკითხება. უკაცრავად, რა სურნელი გასღიათ და აბა თუ გამოიცნობთ ეს რა სურნელია. ვისაც გიყვართ ხილი. არის ხილის სურნელი. მასში არის ვაშლი, ლიმონი და სხვადასხვა ხილი კიდევ. არის ტკბილი, მაგრამ არა შემაწუხებელი. ძალიან მაგარი სუნი. მთელი დღის განმავლობაში რომ არ დაგჭირდებათ ხელახლა სუნამოს დასხმა. და ეს სურნელია ნინა რიცი 231 ნომერი. ასე რომ შეგახსენებთ, ვაგზავნი ყველგან ევროპის მასშტაბით და ასევე საქართველოში. დაინტერესების შემთხვევაში მომწერეთ პირადში და ყველა ქალბატონს ურჩევ რომ დატესტოს და ნახოს როგორი სურნელი აქვს. ყველა კმაყოფილი დარჩება. გმადლობა.